დიდ გამარჯვებას გვამაყობთ ყველანი ამ ბიჭებით. არამხოლოდ იმის გამო, რომ რუსებზე გამოიმარჯვეს, თუმცა ამ გამარჯვებას ამ კომპონენტის გამო გასაგებია, რომ განსაკუთრებული მარილი აქვს. Ეხლა რაც შეეხება ჩემ საქმეს და რაც შეეხება პოლიტიკას, რაც შეეხება არჩევნებს, თუმცა გარკვეული გაგებით ეს არ არის პირდაპირ კავშირში არჩევნებთან. Თქვენ იცით, რომ ჩვენ უკვე რამდენიმე კვირა აქტიურ ფართომასშტაბიან კამპანიას ვაწარმოებთ ქვეყანაში საარსებო მინიმუმის ახალი წესის განსაზღვრისათვის. Დღეს ქართულ პრესაში გამოქვეყნდა ჩემი ღია წერილი პრემიერ-მინისტრისადმი სწორედ საარსებო მინიმუმთან დაკავშირებით. Მე და ქრისტიან-დემოკრატები არ ვითხოვთ სამართლიანობის აღდგენას. Რადგან სამართლიანობის აღდგენა ამ სფეროში, რასაც სოციალური სფერო ჰქვია, საქართველოში ვერ აღდგება. Ვერ აღდგება იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ეს სოციალური სამართლიანობა არასოდეს ყოფილა. 18 წელია არც ერთ მთავრობას არ იყო არც კეთილგონიერება, არც გამბედაობა და ვაჟკაცობა იმისთვის, რომ სიმართლე ეთქვა პირველ რიგში საკუთარი თავისთვის და საზოგადოებისთვის. Და ეთქვა, რომ საქართველოში საარსებო მინიმუმი 145 ლარზე გაცილებით მეტია და მინიმუმ 250 ლარია. ეს არის ის სიმართლე, რომელიც მე ღია წერილის მეშვეობით ამჯერად მივწერე უკვე პრემიერ-მინისტრს. Სადერა მეთქვა სიმართლე, რომელსაც მას ან ვერ ეუბნებიან თავისივე მინისტრები. შესაბამისად, იმისთვის, რომ ჩვენ საქართველოში არ მოვიღოთ სურათი, როდესაც თუნდაც ორ დღეში თუ ერთ დღეში პრემიერ-მინისტრი პრესკონფერენციაზე მონატრებულ ჟურნალისტებთან დაჯდომის შემდეგ იტყვის, რომ აი საპენსიო მატებასთან ერთად ჩვენ უკვე მივახციეთ და გადავაჭარბეთ საარსებო მინიმუმს და 150 ლარიანი პენსია მეტია, ვიდრე ქვეყანაში მოქმედი საარსებო მინიმუმი, ეს დიდი ტყუილი კვლავ რომ არ აღმოჩნდეს გამაღიზიანებელი ჩვენი საზოგადოებისათვის, რომელსაც წარედ ეცინება, სიმწრისგან ეცინება, როცა ეუბნებიან, რომ ქვეყანაში 145 ლარია, მე გადავწყვიტე დეტალური დასაბუთება წარმოედგინა ღია წერილში, რომელიც რა თქმა უნდა არ არის მიმართული მხოლოდ პერსონალურად მისდამი. Ეს არის ღია პოლემიკის გახსნის მცდელობა საქართველოს მთავრობასთან და მის პირველ პირთან თემაზე, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეულია მთელი ჩვენი ქვეყნის საზოგადოებისათვის. რამდენადაც მანამ სანამ ჩვენ არ დავაწესებთ ობიექტურ სამართლიან მინიმალურ კრიტერიუმს ქვეყანაში ერთი ადამიანის მინიმალური სასიცოცხლო საარსებო პირობების უზრუნველსაყოფად, ნებისმიერი ნაბიჯი გადაწყვეტილება, რომელიც მიმართული იქნება საპენსიო პოლიტიკისა თუ სოციალური პოლიტიკის ცვლილებისაკენ, იქნება ფუჭი და სიყალბეზე, სიმრუდეზე აგებული. ამიტომ ეს შეგნებულად მივეცი ამ წერილს, ღია წერილის ფორმა, რამდენადაც ველოდები, რომ საზოგადოებასთან კომუნიკაციის პირობებში ჩვენ მივიღებთ დასაბუთებულ პასუხებს, არამხოლოდ ჩემს საპასუხოდ, არამედ მთელი საზოგადოებისათვის საინტერესო თემებზე საჯაროდ საზოგადოების წინაშე. აი ეს იყო მიზანი, რის გამოც ამ ჩემმა მიმართვამ მიიღო ღია წერილის სახე. რა თქმა უნდა, ეს ღია წერილი არ შედგება მხოლოდ, ასე ვთქვათ, პოლიტიკური შემადგენლისაგან, ზოგადად სურათის აღწერისაგან. აქ არის მოცემული ძალიან კონკრეტული კრიტერიუმები, რომელიც ჩვენ გამოთხოვილი გვაქვს საერთაშორისო ჯანდაცვის და სხვა სპეციალური ორგანიზაციებისაგან. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია კიდევ უფრო დეტალური არამხოლოდ ინფორმაცია, არამედ არგუმენტები წარმოვადგინოთ ამ კამათის დროს. მე უბრალოდ ერთ დავამატებ და შეგახსენებთ ჟურნალისტებსაც და საზოგადოებასაც, რომ ჯერ კიდევ ამ წლის გაზაფხულზე, ამჯერად უკვე ქართული ოცნების საპარლამენტო უმრავლესობა მთავრობის წარმომადგენლებთან ერთად წარმატებით ბრჭყალებში აიღო ხელში ესტაფეტა მემკვიდრეობისა სააკაშვილის ნაცმოძრაობის მხრიდან, როდესაც უარი უთხრა არასაპარლამენტო პოლიტიკურ პარტიას განეხილა საარსებო მინიმუმის მეთოდოლოგიის და ანგარიშების წესში ცვლილების შეტანის წინა დადება. რითაც ერთი შექმნა ცუდი პრეცედენტი, როდესაც ამ მობეზრებული და ყოველად არაჯანსაღი კოჰაბიტაციის პარალელურად ნაცმოძრაობასთან მან არისურვა დიალოგში შესულიყო არგუმენტებით გაჯერებული პოზიციებით შემოსულ არასაპარლამენტო პოლიტიკურ პარტიასთან, ამ შემთხვევაში ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობასთან, და მეორე, მან გააგრძელა ისეთივე ტყუილში ცხოვრება, როგორში ცხოვრებასაც თავად პრემიერი ივანიშვილი ადანაშაულებდა მიხელ სააკაშვილს.
Mă vreau să găgăxenut. Mi-aș gămunat cu am zicir șirati mea urbșrom. Săgașulii, tuilșii as xorabda. Mosaclubas es martalia. Da am tuilis. Ertertim tawar şemad geneli. Didi tuili iqo da aris. Is. Rom săcartuluş sarse minimum iarim. Xolut asormuzda xoti lare. Minimum ora asormuzda ati lare. Anu răgămudis. Săgașulii smir şeknul tuilșii. Mrude sarkeşii. Xorabba zalen gautkba. Axalm tawrubasat. Tu es asi araris. Așa ne vedem de bine pasul sam, ghiat cerilze, dar am xolod pasul, aramet concretul nabijeb, sacartul sam taurobism, xridan, romelit zogadat care isa obrebs, raga cipotati uri samartelia no bisagdgenez, romelit sam suharot am cu ganashi, polut lebis ganolubashi, arcet speroshi arcopil, romelit samartelia no bunda agdgenez, economica și cu samartelia no ba, business și ari cu monopolie bi, corupția ari cu tunda tahali, sacașulis tu imisci inașe ornadism taurobis dros. Tu romelie, samartlianoba, romel suna agdge socialul speroș. Rodesme iho sakartveloshirom. Sarsebo minimumi obiecturat, criteriul meu bidea gama din erehkonda, agiarebuli sahamcepos, akiden daskuna. Rad arhopila, imis agdgenas, verz mova herhept. Cunule davam kvidrot, e sahudzueli ceauharot, samartliani socialul sapensiu sistemis, arsebova sakartveloshi, da amis sadzirgueli de sahudzueli kneba, is principebi, romeli cun guau sarmudgenili, da romelze helmotorebis raudenobamat, gada acerba. Ucoi de dihania ormotiatas, anu sasurul dauciilebel uzda atiatas, chelmotera somel saci roigo, registrație istuis, sacanom de bloi inițiativi satuis, sacartos parlamentii, ristuisat zratkma unda, cuvens mosachleubas pirelixi, esteti actiuri monatileubistuis, chelmotera bis procesi, zalien did malubas uhti. Cuvens nam chelmotera bis galva gzelept, miuhada otemisa rogori ikneba pasuhi, sacartos mtaurobis pred. Didi madluba, ramișek ito hora gaut. Tvorstebi urmează de ex gada acerba, ho, candidate bisraudene bam, tumca, musahleba zalenac mușe ușinde bam, cip, stradgan, inaris, registrații, setapi, vom să stradgan, unde matim metesoba, vergaiulis. Memiu salmebi, hoela, seriozului resursism cone, candidatis monacileba, sa prezidentul arceunepsi, e suprometat concurentul, sta sa interesos gahtis, arceuneps, halhistus. Da, ședegist, hoalsa zrisitat, suprocarc ședegs, moitas. Dacă ceva ușuvalu da concretulat calbatoni salomes monatile obisacit, mai ce mi poziția are ertul gamuhate, mimacida, da, ahlac mimacinia, rom sakartvelos politicuri emigrației și taumavluba, unde sargeblubdes, igive uplebebit, rogoritac, sargeblubd, cuen, sakartvelos, mokalakeb. Și să mă misat, mem harsuceri masrom, canonis parglepsi, tapkolebebi moihsnes, bisi monatile obisatus. Tumca, samțuharul aistrom, sakartvelos sunt taurubam de helisuplebam, sa parlamentul umbrolesubam, ca sa cutrebit, icodara, canum de vluba și arsebuli, amhru, șemzgudau mecanisme, bis arsebuli, staubaze, sa gazabhulu sesieze, argadadga, kmeditina bidjebi, rataes formaluri, da prokolebebi, mohsniliho. Am șem tuhoș mevergam gadgebit, sa ukehteso expertat, ramdinat mosreba diaris, am gadatvotilebe, sunt arsebuli, norme bis. Șețula, tuki, mukmedi norme bispiro webșikne, băi, șeset zlebeli, mi-e salmebi, tuki, ramiari, șeset zlebeli, da, șeset zmoje streba, am șeset mi-e salmebi. Nacilo proșeit zlebeli. Rame schohorm, arapeli, vaši med, troze șegi, patono? Adrebi? Adresro comisii schohma unda e os. Iți ragați să-i seti daustrulebel serialat gaițelam, telies istoria, piradit schaurebis, amsahueli, adrebis ganat gurebis, tandakau șirebit. Ola istut kicebuleba, romeli cirdeba, sasamartlut, imistus, rom adamienebi romlebit gascem den brzaneba, sukanonu tvaltvalze, dar romlebit zastruleb den ikon tajileb, ce mi sazret, unda ikošena huli, da carmodgenili. Magram arari saucilebeli vizualuri formi, tamis gamustileba arsebub, sa ertașorisu practicași, rodesat
am pirebis mnahveli moțme, ndobi dahčurul pirebis piradi čvenebebisa dahcerilubi sapudzulze, hteba sa samartlo procese, mo samartlo smirga, da spotilebebis mireba. Asta e marte uidask, ma ce mi-am hrăit, mebem hrobi, am kadrebis raceid leba strapat ganat gurebas. Meore, rodesa ce am saurupt, am temebze, ikneb, romeli met kwenganma, dasuat ithoda, gansak utrebit, cine gansak vitam ministrs da heli suplebas, politicur liderebs, dasuat ce ithoda. Tuki საქართველოში აღარ არის თვალთვალი და დევნა პოლიტიკური ოპონენტების მიმართ. Tuki არანაირი მოსმენები აღარ მიმდინარეობს პოლიტიკური პარტიების ლიდერებისა თუ სხვა პოზიციურად განწყობილი ადამიანების მიმართ. Ვინმე მამიხსნას, რა საჭიროა შინაგან საქმეთა სისტემაში კვლავ არსებობდეს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ფუნქციების მატარებელი განყოფილება. Შეგძლიათ ამიხსნათ? Ეს არის მარტივი კითხვა, რაღაში გვჭირდება პოლიტიკური პოლიცია. Ანუ თუ კი ჩვენ პოლიტიკურ ოპონენტებს აღარ აღვიქვავთ საფრთხეთ და მით უმეტეს კონსტიტუციური წყობილების დანგრევის კუთხით საფრთხეების მატარებლად, რა გვინდა ეს დეპარტამენტი? Რატომ არ უქმდება არჩევნებიდან ერთი წლის განმავლობაში დეპარტამენტი, რომელიც წლების განმავლობაში სწორედ პოლიტიკური პოლიციის ფუნქციების შემსრულებელი იყო? Მან მხოლოდ სახელი შეიცვალა, ფუნქცია დარჩა იგივე. Ეს არის კითხვა, რომელიც მეც და ბევრ ადამიანს აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართ და არა მხოლოდ მათ მიმართ, რადგან აქ უკვე უმაღლესი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიმღები პირების პოზიცია არის საინტერესო. Ძალიან დიდი მადლობა. Კიდევ რამე ხო არ გნებავთ? Არაფერი. Დროებით, გემშვიდობებით, მადლობას გიხდით. Მოგზანებისთვის რთულია ზაფხულის შემდეგ. Აკრეფო ასე